მორწმუნეობის პირობი, ანუ სამსახური. ცოტა ხანი გავმოწ ბიჭებს და იხმა. გაზარალებული ამოყვანია. მეხანძრე მაშველებს ულოცავ თავიანთ პროფესიულ დღეს. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მეხანძრე მაშველს ყოველდღიური საქმიანობისათვის, როდესაც თავიანთი სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასად იცავენ მოქალაქეთა სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დღევანდელი დღე მიულოცო თითოეულ მეხანძრე მაშველს. 12 ივნისი არის მეხანძრე მაშველის პროფესიული დღე. მინდა ვუსურვო თითოეულ მათგანს მშვიდობიანი სამსახური და ყოველივე წარმატება როგორც პროფესიულ საქმიანობაში, ისე პირად ცხოვრებაში. ჩვენ მზათა ვართ მეხანძრე მაშველები მოქალაქეების სიცოცხლის და ჯანმრთელობის გადასარჩენად და რა თქმა უნდა, ყველა მეხანძრე მაშველს ვუსურვებ ღირსეულ სამსახურს ამ პროფესიულ საქმიანობაში და რა თქმა უნდა, მეტი სიცოცხლის და ჯანმრთელობის გადარჩენას. მეხანძრე მაშველის დღე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ბაზაზე აღინიშნა. ღონისძიების ფარგლებში სამსახურის ტექნიკის და სპეცტექნიკის გამოფენა და სამაშველო ღონისძიებების სიმულაციური ჩვენება გაიმართა. ღონისძიება კინოლოგთა სამსახურის მიერ სამაშველო ოპერაციების დემონსტრაციით დასრულდა.